თავი 29. თუ წყი ჯამი ჯიხთა შობადობისა, ფურირემთა მშობიარობა თუ გინახავს, თუ აღგირიცხავს მათი მაკეობის თვეები, ან თუ წყი ჟამი მათი მოგებისა, ჩაიმუხლებენ, შობენ თავის ნაშიერთ, გათავისუფლდებიან შობის ტკივილებისგან, მომაგრდებიან მათი ნაშიერნი, ველზე იზრდებიან, წავლენ და აღარ დაბრუნდებიან მათთან. ვინ გაუშვა კანჯარი ღლაღად? ველურ ვილს საბელები ვინ აუხსნა, რომელსაც სახლად უდაბნო მივეცი და სამკვიდრებლად მლაშობი? ქალაქის ხმაურს არაფრა დაგდებს და გამრეკის შეძახილებს არ უსმენს. თებში დაეხეტება თავისი საზრდოსთვის და დაეძებს ყოველგვარ სიმწვანეს. თუ ინებებს გარეული ხარი შენს მსახურებას, ან თუ გაათევს ღამეს შენს ბაგაზე, თუ შეძლებ მის უღელში შებმას, თუ დაგიფარცხავს მინდორს შენს უკან, თუ დაენდობი მის ძლიერებას და შენს საშრომელს თუ მიანდობ. ნუ თუ დაიჯერებ, რომ მარცვლეულს დაგიბრუნებს და კალოზე დაგიხვავებს. მხიარულად აფრთხიალებს ფრთებს სირაქლემა, თუმცა არა აქვს ყარყატივით ნაკრტენი და ბუმბული. თავის კვერცხებს ქვიშაში ტოვებს და მიწაში ათბობს მათ. ავიწყდება, რომ ფეხი გასრეს, ან ველის მხეცი გათელავს მათ. უმოწყალოდ ექცევა თავის ბარტყებს, თითქოს მისები არ იყვნენ. ამაოა მისი შრომა და არ ადარდებს, რადგან ღმერთმა დაავიწყა მას სიბრძნე და გონიერება არ მიუცია მისთვის. თუმცა, როგორც კი გასაქცევად შეიმართება, აბუჩა დიგდებს ცხენსა და მხედარს. შენ მიეცი ცხენებს ძლიერება და ფაფარით შენ შეუმოსე კისერი. შენ ახტუნებ მას კალიასავით. შემაძრწუნებელია მისი დიდებული ჭიხვინი. ჩლიქით თხრის ველზე მიწას, ხარობს თავის ძლიერებაში, გადის და მახვილს ეგებება. შიშს დასცინის, არეშინია და მახვილისგან პირს არ აბრუნებს. მკერდზე კაპარჭი უწკრიალებს, ელვარებს შუბი და მახვილი. მძვინვარე ხმაურით ყლაპავს მიწას და არ ყონდება საყვირის ხმაზე. ყოველი საყვირის დაყვირებაზე იტყვის: აჰა, შორიდან იყნოს ავს ბრძოლას, სარდალთა გურგვინვასა და ომის ყიჟინას. განა შენი გორიერებით ნავარდობს ქორი და შლის ფრთებს სამხრეთისკენ. განა შენი ბრძანებით მაღლდება არწივი და იკეთებს ბუდეთ სიმაღლეზე. კლდეზე ბინადრობს და იკათებს ღამეს, კლდის ქიმზე და მიუდგომელ ადგილზე. იქიდან ეძებს თავის საზრდოს, შორიდანვე ხედავენ მისი თვალები. სისხლს სვამენ მისი მართვენი და სადაც ლეშია, ისიც იქ არის.